საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ მორიგ სანქციას არ შეუერთდა. იმ ქვეყნებს შორის, რომლებმაც მხარი დაუჭირეს ევროკავშირის სანქციებს, ალმასის მომპოვებელი რუსული კომპანია ალროსას წინააღმდეგ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მქონე 6 ქვეყანაა. ჯოზეფ ბორელმა მათი ეს გადაწყვეტილება ხაზგასმით აღნიშნა, მათ შორის სტატუსის მინიჭების პერსპექტივის კონტექსტში და თქვა, რომ ამ ქვეყნების ეროვნული პოლიტიკის შესაბამისობა ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებასთან მნიშვნელოვანია. ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან საქართველოს საგარეო პოლიტიკის თანხwebdriver ქვეყნის ევროპული მომავლისთვისაც ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორია. და რა შედეგის მომტანი იქნება საქართველოსთვის რუსეთის წინააღმდეგ მორიგ სანქციაზე არ მიერთების გადაწყვეტილება ნანი სისოძე ესაუბრა ექსპერტებს და მათ შეფასებას ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. Natia ekspertები ცალსახად და გადაჭრით ამბობენ, რომ მორიგი გადაწყვეტილება, როდესაც საქართველო არ უერთდება რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს, ეს მის მომავალზე აისახება ნეგატიურად, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი დავალება ევროკავშირის მხრიდან, რომ ჩვენი ეროვნული პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა იყოს თანხwebdriverში ევროსაბჭოს და ევროკავშირის პოლიტიკასთან. შესაბამისად, გაუგებარი არის ახლა ჩვენი პარტნიორებისთვის, თუ რატომ არ შეუერთდა 9 დათქმის პირობებში საქართველოს რუსეთის მიერ დაწესებულ სანქციებს და ჩვენ ვიცით, რომ 9 ისეთი ქვეყანა, რომელიც ჩვენს მსგავსად ელოდება ევროკავშირის სტატუსს, მხარი დაუჭირეს მათ რუსული ალმასის მომპოვებელი კომპანიის წინააღმდეგ და მისი გენერალური დირექტორის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს და ეს ქვეყნები მათ შორის გახლავთ ჩრდილოეთ მაკედონია, მონტენეგრო, ალბანეთი, ასევე უკრაინა და შესაბამისად გაუგებარია მათ რიგებში რატომ არ არის საქართველო. მართალია ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს აქვს გაცხადებული პოლიტიკა ომის დაწყების დღიდან, რომ ის არ უერთდება რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციას, მაგრამ ახლა არის გადამწყვეტი მომენტი, როდესაც საქართველოს აქვს 9 პუნქტი შესაძლებელი 9 დათქმა იმისათვის, რომ მიიღოს ევროკავშირის წევრობა, მას შემდეგ რაც ჩვენ ამ სტატუსზე ევროკავშირმა უკვე თანხმობა მოგვანიჭა, ასე რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი არის სწორედ ის, რომ როგორც ევროკავშირს აქვს საგარეო პოლიტიკა რუსეთის წინააღმდეგ რა პოლიტიკასაც ატარებს ის, სწორედაც რომ თანხwebdriverში მოვიდეს ქართული საგარეო პოლიტიკაც. ჩვენ ხედავთ, რომ ეს ნაბიჯები ასე არ იდგმება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ამიტომაც ჯოზეფ ბორელმა ძალიან მნიშვნელოვანი სამიტის დასრულების შემდეგ განაცხადა, რომ ევროკავშირი იმახსოვრებს იმ გადაწყვეტილებებს, თუ რასაც იღებენ ქვეყნები ევროკავშირში გაწევრიანების პროცესში. 9 ქვეყანა, მათ შორის მოლდოვა, შეუერთდა ევროკავშირის გადაწყვეტილებას ბრილიანტის მწარმოებელი რუსული კომპანიისთვის სანქციების დაწესებაზე. ისინი უზრუნველყოფენ, რომ მათი ეროვნული პოლიტიკა შეესაბამებოდეს საბჭოს გადაწყვეტილებას. ევროკავშირი ითვალისწინებს ამ ვალდებულებას და მიესალმება მოლდოვის გადაწყვეტილებას. ამ სანქციებს უერთდებიან ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნები: ჩრდილოეთ მაკედონია, მონტენეგრო, ალბანეთი, უკრაინა, მოლდოვის რესპუბლიკა და ბოსნია-ჰერცეგოვინა. ასევე ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის წევრი ქვეყნები: ისლანდია, ლიხტენშტაინი და ნორვეგია. ის რომ საქართველო არ შეუერთდა კიდევ ერთი რუსული კომპანიის წინააღმდეგ დასავლელი პარტნიორების მხრიდან დაწესებულ სანქციებს, ექსპერტებისთვის ეს მოულოდნელი არ ყოფილა, ვინაიდან ისინი ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც რუსული ხელისუფლება არის ქვეყნის სათავეში, არ უნდა იყოს გაუგებარი საზოგადოებისათვის, რომ ის არაფერს გააკეთებს რუსეთის წინააღმდეგ და ამ ხნის განმავლობაში ქართული ოცნების პოლიტიკა სწორედ ის იყო, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს არ შეერთებოდა და შესაბამისად არ დაეჭირა მხარი იმ ეკონომიკურ კრიზისისთვის, რომელსაც მხარი დაუჭირა ევროკავშირმა და რუსეთის ეკონომიკურ დასუსტებას, ასე ვთქვათ, არ შეუწყო ხელი საქართველოს თავისი პოლიტიკით. ამბობენ ისინი, რომ ეს ყველაფერი სტატუსთან დაკავშირებით, რა სიკეთეებიც აქვს ჩვენს ქვეყანას, მხოლოდ არის ქართული ხალხის დამსახურება, ევროკავშირის დამსახურება, მათ შორის რომ მათ სურთ საქართველოს იხილონ თავისი ოჯახში და შესაბამისად ეს არ არის საქართველოს ხელისუფლების დამსახურება. ამიტომაც ასეთ პოლიტიკას ისინი ფიქრობენ, რომ ქართული ოცნება გააგრძელებს. ზუსტი შენიშვნა არის, ამ მოხსენებულ ქვეყნებში არის საკმაოდ მცირე ტერიტორიის ქვეყნები და ისეთი ქვეყნები, რომლებსაც გარკვეული ურთიერთობები თავის დროზე რუსეთთან ჰქონდათ, მაგრამ მათ მიიღეს ეს გადაწყვეტილება და გადადგეს ეს ნაბიჯი და ეს სწორია, იმიტომ რომ შეუძლებელია თუ გველეშაპი დროზე არ შევაჩერეთ, ხო? ეს გველეშაპი მე ყველას გადავკლაპავს რიგრიგობით. Რაც შეეხება, თქვათ, პერსპექტივებს, თქვათ, ხო, საქართველოს ევროპულ პერსპექტივებს, ცხადია, რომ ეს პრობლემები შექმნის, იმიტომ რომ შეუძლებელია, როგორც ზევით აღნიშნე, შეუძლებელია შენ გინდოდეს, თქვათ, შეხვიდე კლუბში, რომელსაც აქვს თავის თამაშის წესები და არ ითვალისწინებდე ამ კლუბის არანაირ ინტერესებს. ახლა, როდესაც ჩვენ ოფიციალურად დეკლარირებული პოლიტიკა გვაქვს, რომ ევროკავშირს უნდა დავუახლოვდეთ, რასაკვირველია, ევროკავშირი ახლა ყველა იმ ქვეყნისგან ითხოვს იმ ინტერესების საზიარო იყოს, რომელსაც ის ახლა ატარებს უკრაინის სასარგებლოდ და რუსეთის წინააღმდეგ და ბუნებრივია, რომ საქართველოსგანაც ზუსტად იგივეს მოითხოვს, თუ რა თქმა უნდა საქართველო კვლავ აფიქსირებს ამ სურვილს, რომ იყოს ევროკავშირის ნაწილი და გაწევრიანების გზაზე კონდეს წარმატება. ლოგიკურია, რომ ამ ტიპის შეიძლება არ აწნეხი, მაგრამ ლოგიკურია, რომ საქართველოსგან ეს მოლოდინი არსებობდა აქამდეც და ახლა მithuqvet ეს იარსებებს, იმიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის რუსული ოლიგარქიული კაპიტალი, რომლითაც რუსეთი ყიდულობს იარაღს უკრაინის წინააღმდეგ და ახანგრძლიებს ამით ომს. Დასავლელმა პარტნიორებმა 3 იანვარს მიიღეს ალუროსას დასანქცირების გადაწყვეტილება და შესაძლებელია ითქვას, რომ ეს არ არის სიდიდით ისეთი მსხვილი კომპანია, რომლის სანქციების შეერთებასთან დაკავშირებით შესაძლებელია, რომ რუსეთს მიადგეს ეკონომიკურად ძალიან დიდი ზიანი, თუმცა ის ფაქტი, რომ ამ მცირე ასპექტშიც კი არ მონაწილეობს საქართველო, რომ რუსეთი ეკონომიკურად შესუსტდეს და ამ სანქციებმა რეალურად იმუშაოს, ძალიან სუდად და სახიფათოდ აღიქმება საქართველოს ეს გადაწყვეტილება ჩვენი დასავლელი პარტნიორების თვალში.